ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტისა და გაეროს ბავშვთა ფონდის ერთობლივი გასვლითი შეხვედრები ქუთაისში გრძელდება. აგარი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართული მოხსენების შემდეგ იუნისეფის წარმომადგენლებისა და პარლამენტის წევრების შეხვედრამ იუსტიციის სამინისტროში გადაინაცვლა. Კომიტეტის ხდომაზე დეპუტატებმა და იმერეთის მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებმა ბავშვთა უფლებების დაცვის კუთხით განხორციელებულ ღონისძიებებზე ისაუბრეს. ასევე ბავშვთა უფლებების მიმართულებით სამომავლო გეგმები დასახეს. Დღეს მონაწილეობა მივიღე პარლამენტის ადამიანთა უფლებების დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის ხდომაში, სადაც ძირითადად საუბარი იყო ბავშვთა უფლებების დაცვაზე. მოგეხსენებათ, ჩვენ ქალაქში შექმნით ბავშვთა უფლებების დაცვისა და მხარდაჭერის განყოფილება, რომელიც შეუდგა უკვე ფუნქციონირებას. ხვალ გვაქვს შეხვედრა გაეროს ბავშვთა ფონდის წარმომადგენლობასთან, რომლებიც მხარდაჭერას უწევს აღნიშნულ განყოფილებას და მათი მხარდაჭერით ჩვენ მოახერხეთ გადაგვეთ აღნიშნული განყოფილებისათვის კომპიუტერული ტექნიკა, თანამშრომლობა სხვადასხვა დონორ ორგანიზაციებთან, ისათვის, რომ ბავშვთა უფლებები იყოს დაცული, ბავშვის ხოდა შეიძლება მაღალი დონის მხარდაჭერა და მოახერხოთ ყველაფერი იმისათვის, რომ ჩვენ მომავალ თაობას მივცეთ სწორი და წარმატებული განვითარების საშუალება.